აი გამარჯობა. გამარჯობა. ხოი მონაწილე ხარ? კი კი კი, კონსულტანტი მეც უკვე ყავილოში. გასაკეთებს უკვე. ქუიბექს ამიგო. ანუ მუსიკა მიდის და მე მაქსიმალურად ვთქვი ხალხს მოვაწმო თავი. შეკვა არ არის, იმედა არ არის ეს რაღაც თავისებური. თავისებური. ანუ ფორი პრანჭიაო. პრანჭი. შვენიერ პრანჭეობას ვისურვებ. აბა, ერი გელი, ერი. ბოტონი მას ჩავდა. გამარჯობა. გამარჯობა. აბა, წარმოგიდგინეთ თქვენი თავი. მე ვარ ლუკა ყველაშვილი, ქალაქ თბილისიდან, 16 წლის. და რა სხვა ჩვენებს? მე წარმოგიდგინეთ ფლეიბექს. ბატონო, ფლეიბექს, ფლეიბექი ეს არის საკმაოდ საინტერესო და განსხვავებული ნომერი ჩემი აზრით. და ასე ერთგვარად გავეპრანჭები მაყურებელს და რაღა თქმა უნდა თქვენ კიდევ. აბა, მიდით გავეპრანჭოთ. კი ბატონო. დაქხო. შენთან ერთად გარო გავაკეთოთ, ეს გინდა? კი, მინდა. შანსი არა გაქვს, არა. შანსი არა. გამორიცხულია, დაივიწყე, დაივიწყე. და ნახოთ როგორი იმპროვიზაციის უნარი აქვს. აბა, ვნახო. მოვდივარ. აჰ, მოდის, კაცო. ნახე. მაის. ძალიან საყვარელი წვილი ხარ თქვენაც. მოდი, მე აქეთ დაგიზდები. დავიწყოთ. ი იახანა. შენ რა ხარ არის და უნია თო უფო ეგენე მიო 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 ფალი ხარ? კარგად. კარგად ზანდელ დეთ. ნახვამ. დის.